გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენ განვიხილავთ ვიდეოს თემას 1 კ 2 ონლაინ კაზინო ქართველებისთვის მარტივი სტრატეგია. ამ ვიდეოში მე გაჩვენებთ, როგორ შეგიძლიათ ითამაშოთ გართობისთვის და გაიმარჯვოთ ქართულ ონლაინ კაზინოში, კონკრეტულად ერთი კიძის პლატფორმაზე. ასევე გაგიზიარებთ რამდენიმე მარტივ სტრატეგიას, რომლებიც დაგეხმარებათ გაზარდოთ თქვენი შანსები მოგებაზე. პირველ რიგში მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ წარმატება ონლაინ კაზინოში დაკავშირებულია სწორი სტრატეგიების გამოყენებასთან და მოთმინებასთან. მაგალითად, შეგიძლიათ გამოიყენოთ რუცებადი ფსონების მეთოდი, სადაც თითოეული რაუნდი განისაზღვრება თქვენი ბიუჯეტის შესაბამისად. ეს არის მარტივი, მაგრამ ეფექტური გზა, რათა თავიდან აიცილოთ დიდი დანაკარგები და თანდათან გაზარდოთ თქვენი მოგების შანსები. ვიდეოს განმავლობაში მე გაჩვენებთ რეალურ თამაშს, სადაც შეგიძლიათ დაინახოთ, როგორ მუშაობს სტრატეგია პრაქტიკაში. გირჩევთ თავადაც ცადოთ თამაში, რომელიც გექნებათ ვიდეოს ქვემოთ მითითებული ბმულით. თამაშის დროს შეეცადეთ ყურადღება მიაქციოთ არა მხოლოდ შანსებს, არამედ სტრატეგიებსაც, როგორ სწორად დაგეგმოთ ფსონები და აირჩიოთ მომგებიანი კომბინაციები. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის განსაზღვროთ ბიუჯეტი და არ დახარჯოთ მეტი, ვიდრე შეგიძლიათ. ონლაინ კაზინო გთავაზობთ დიდ შესაძლებლობებს, მაგრამ ჭკვიანური თამაში არის თქვენი წარმატების მთავარი განმსაზღვრელი. ვიდეოს შემდეგ თქვენ შეგიძლიათ დაუხოვნებლივ დაიწყოთ თამაში, გამოიყენოთ ის მეთოდები, რომლებიც ჩვენ გაჩვენეთ და მიიღოთ რეალური გამოცდილება. ამ ვიდეოში ნაჩვენებია მარტივი, მაგრამ ეფექტური სტრატეგია ჩიგიარაბთა ის თამაშისთვის, რომელიც განსაკუთრებით პოპულარულია ქართულ ონლაინ კაზინოში. რეკომენდირებულია მოთმინებით იბრძოლოთ, დაიწყოთ მცირე ფსონებით და თანდათან გაზარდოთ ინვესტიცია, რათა გაიმარჯვოთ უფრო დიდი თანხები. თუ გსურთ დაუხოვნებლივ სცადოთ, გირჩევთ გადახვიდეთ ვიდეოს აღწერილობაში მითითებულ ბმულზე და დაიწყოთ თამაში. გახსოვდეთ, რომ სტრატეგიის გამოყენება ზრდის თქვენს შანსებს, ხოლო მოთმინება და ფრთხილი ფსონები დაგეხმარებათ დაიცვათ თქვენი ბიუჯეტი. ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ დარწმუნებული ვარ, თქვენ უფრო გამართულად შეძლებთ თამაში ქართულ ონლაინ კაზინოში, გაორმაგებით დაიცავთ საკუთარ ბიუჯეტს და გაზრდით მოგების შანსებს. სცადეთ დღესვე გამოიყენეთ ჩვენი სტრატეგია და იხილეთ, როგორ მუშაობს ეს პრაქტიკაში.